დაუბრუნდით ძალ უკვე ტრადიციად ქცეული რუბრიკით სტუმარი წიგნით და დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ჩემთვის საყვარელი პოლიტიკოსი და ჩემი მეგობარი ზურაბ გირჩი ჯაფარიძე. გესალმები ზურა, დიდი მადლობა მომზარებისთვის. თან მიხარია რომ. ალომოწევისთვის. გადაცემაში ხარ ჩვენთან. მოვაცდინეთ. ეს რთულ პერიოდში, ხო? მაგრამ ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანი. მაგრამ მე მგონი ძალიან ლიტერატურაშიც არ გადმოვიტყუოთ, იმიტომ რომ ესეთი წიგნი მოიტანა, რომელიც ზღვარზეა. ხო, მაგაზეც ახლა ის არ არის ჩემი საყვარელი ის, მაგრამ ესეთია, ერთ-ერთი ჩემი საყვარელი წიგნი და აქტუალური რაც თავარია. და საჭიროდ მიიჩნიეთ, ხო? რატომ თქო, არ გკითხავთ პრინციპში, მაგრამ ვახსენოთ კიდევ ერთხელ, რაც. კი, ჯორჯ ორველის 1984. მოდი დავანახეთ მაყურებელს. მეც ჩართვაში ვთქვი რომ ეს არის წიგნი, რომელსაც აი ძალიან ცუდად როა ხოლმე საქმე, ყოველთვის ციტირებთ ან ვახსენებთ ან ასე შემდეგ და მაყურებელსაც ასე ესმის. რაღაც დიდნაწილს ალბათ უკვე წაკითხულიც აქვს და იცის ყველაფერი, მაგრამ მაინც რაღაცნაირად ალბათ საინტერესო იქნება თქვენი ვერსია კიდევ ერთხელ რატომ ეს წიგნი დღეს და აქ. ეს წიგნი ცოტა დაიწერა ამას თქვენ რომ რაღაც ის არის, რაღაც დისტოპიას ეძახდნენ ამას. ნამდვილში აი დაწლეულობით ადრე ადამიანმა იწინასწარმეტყველა რომ საერთოდ შეიძლება წასულიყო სისტემა. მაშინ თავისთავად ესოცა წერდა ამის რაღაც საფუძვლად იღებდა ნაციტურ გერმანიას და ტოტალიტარულ სისტემას ან კომუნისტურ საბჭოთა კავშირს და ხო რაღაც ბევრი დიდი ხნის განმავლობაში მიიჩნეოდა რომ რაღაც შეუძლებელია რაღაც მაქამდე მართლა მაგრიალობამდე მივიდეს კაცობრიობა, მაგრამ მე მგონი რომ რაღაც ამ რეალობაში ცხოვრობთ ახლა რა. შეიძლება ანუ ეს ხორაზე არის ბევრი თვასაც შეიძლება ბევრი სხვა საკუთხით შეხედო ახლა რა აქ ამას აღწერილი, მაგრამ საბოლოო ჯამში აღწერილი აქ მოცემულობა, როცა სისტემა რომელიც აკონტროლებს ინდივიდუალურ თითოეული ადამიანის ცხოვრებას, მათ შორის ახლა აქტუალურ მაგის გამოც არის რესურსის რაღაცები რომ გამოჟონა. რაც აჩვენებს ის ამდენ დღესაც ჩვენ ქვეყანაც როგორც სისტემა ეგრე იმართება, ანუ გააქვს რაღაცა ვითომ ძალაუფლების რაღაც წერტილები, რომელიც ყველაფერი ბუტაფორია და სინამდვილეში ქვეყანას მართავს ერთი ცენტრი, რომელსაც შეგროვებული აქვს ინდივიდუალურ ადამიანებზე. ყველა ინფორმაცია, დოსიებია, ყველაზე ადამიანებზე ხარ შეიძლება. ყველაზე არ ამ გაგებით, მაგრამ ყველა საჯაროდ აქტიურ პირზე შეიძლება იყოს პოლიტიკოსი, მწერალი, რა ვიცი, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელი, ჟურნალისტი, ვინც რაღაცას საჯაროდ ამბობს და ამ საპარაკით გავლენას ახდენს საზოგადოებრივ აზრზე, ამ ყველა ადამიანზე შეგროვებული აქვს სრული დოსია და იცის სამ ადამიანის თმა ჩვენსა კარგად არის, ანუ ნებისმიერ ადამიანს შეგიძლია უპოვო სუსტი წერტილი ხო ის ბოლოცხოვე გარო რავი რაც არ უნდა იძახო ხა ისა ვაშკაცი ვარ და ისაა და სისტემა დაგამპროვეს ნებისმიერ შემთხვევაში თუ სისტემა მის მოინდომა ხო ბოლო საკაც წდება ხო ეს თავარი გმირი ისტორი ხო ისტორიდ მაშინ ანადგურებენ ფიზიკურად და მაშინ ყველაზე ისეთ რაღაცა კი კი ყველაზე ისეთი რაღაცა სიყვარული არის ის რაც რაღაცა ადამიანური აქ შეჩენილი და იმას უშვნიან ბოლომდე საბოლოო ჯამში და მაგითი მართავ მე ამ სისტემას და ხო თითქოს ერთი შეხედვით ანუ მაშინდელი წარმოგიდგენ მაშინდელი ტოტალიტარული სისტემა გინდა კომუნისტური საბჭოთა კავშირი გინდა ნაციტური გერმანია ინფორმაციის მოპოვების და დამუშავების მექანიზმები და მას შესაძლოა რომ მაშინ გაცილებით დაბალი იყო ვიდრე დღეს არის რა ანუ დღევანდელ რეალობაში გაცილებით მეტი საშუალებები არსებობს იმისათვის რომ თითოეულ ადამიანზე ინფორმაცია შეკრიბო რა და მართლა მაგ რეალობაში ვართ ხა შეიძლება ამის ეს შეება განსხვავდება დღევანდელი რეალობისგან იმით რომ აქ საბოლოო ჯამში მისულია იქამდე რომ განსხვავებულ აზრს საბოლოო ჯამში ანადგურებენ ბოლომდე და სისტემა არ უშვებს იმის საშუალებას რომ და ეგ ტოტალიტარული სისტემის ზოგადად დამახასიათებელია რომ განსხვავებული აზრი საერთოდ არსებობდეს იმიტომ რომ ბზარიში აქ რაღაცა საერთო იმაში და შეება მაგითი განსხვავდება დღევანდელი რეალობა ამ რეალობისგან მაგრამ ნუ მაგაში აცთა რაღაც თვას არის იმიტომ რომ დღევანდელი რა თქმა უნდა დღევანდელი პუტინის რუსეთის აჩვენებს რომ რაღაც დონეზე ინფორმაციის თავისუფლება შეიძლება მიშვებული ჰქონდეს. რაღაც დონეზე შეიძლება ეგეც მიუშვა და დემოკრატია გაძლევს იმის საშუალებას, თუ შენ შეგიძლია აკონტროლო უმრავლესობის აზრი და ისინი აკონტროლო, მაშინ დემოკრატიას იყენებ როგორც რაღაცა ფორმალურ პროცედურას და ძალაუფლებას ინარჩუნებ. არ არის საუცხოებელი რომ მაინც ყველა გაანადგურო. შეიძლება ვიღაცები მოკლა, როგორც ახლა პუტინი კლავს ვიღაცებს ინდივიდუალურად სადღაც, მაგრამ ჯამში ყველა განსხვავებული აზრის მქონე ადამიანის განადგურება არ გჭირდება. შეიძლება ძალაუფლება მაინც შეინარჩუნებ და დემოკრატია გაძლევს მაგის საშუალებას. არის ალბათ განსხვავება იმ რეალობისგან რაც აქ არის აღწერილი, თორე დანარჩენი სხვა რაც აქ არის ყველაფერი, მათ შორის დღევანდელ ჩვენ ყოფას რო შეხედო, აქედან რავი ძალიან ბევრი პარალელის დაჭერა შეგვიძლია, მათ შორის თავის
თუნდაც ისტორიის გადაწერით, ახლა აქ უბრალოდ ზიანდა, წერენდა, ჩასწორებები შეაქვთ რაღაცა ძველ რაღაცეებში და ჩვენ უკვე ეხა დღესაც ხდება არის ის რომ რავი გუშირო ესე იყო დღეს გეუბნებიან ესე და პროპაგანდა მუშაობს ხო? პროპაგანდა მუშაობს, არა ესეა და ესეა და ესეა და ანუ შარშან არჩევნებში შეიძლება რომ გახარიათი გახვიდე არჩევნებზე და გახარე კარგი მაგალიველი ყავდეს და პრემიერ მინისტრი არის როგორც რაღაცა მაგარი კრიზის მენეჯერი და ქვეყნის ხსენი და რაღაცა და ეხა ბანერზე ჩემთან ერთად და აი მე მაგრამ არის ზურა ამ შემთხვევაში ისე ორუელი ჟანი და გამოდარი არის აი თუნდაც აი ასეთი აბსურდის შემდეგ როდესაც აი მართლაც გახარია შარშან იყო მათი ლიდერი და დღეს უკვე მსისხლემ ბანერზია ამის აღმქმელი არის დღეს ანუ ამ რაღაცნაირი არის სიმართლეს კი რაღაცნაირი ცხადი აღიქვა მაგის თქმიდან რომ აქ აღწერილი არის ინამდვილეში ტოტალიტარული სისტემა როგორიც იყო მართლა ფაშისტური გერმანია და კომუნისტური საბჭოთა კავშირი სადაც ზოგადად ტოტალიტარულ სისტემებს ეგ ახასიათებს ტოტალიტარული სისტემები იქნება ისეთ იდეოლოგიების ქვეშ რომელიც გეუბნება რომ ადამიანებს გვაქვს რაღაცა ერთ საერთო მიზანი ხო მიშოვება რა გასაიჩო და როგორი კეთილი მიზანიც არ უნდა იყოს ხო ანუ ფაშისტებისთვის ეგ მიზანი არის სახელმწიფო ძლიერება და გეუბნება რომ ეხა ჩვენ ყველა რა 4 ვართ 4 უნდა დავირაზმოთ და ჩვენი ცხოვრება ეკუთვნის სახელმწიფოს ამიტომ ყველა უნდა შევწიროთ ცხოვრება სახელმწიფოს იდეალია ხო მორჩა ხო რაღაცა კომუნისტური იდეოლოგია შეგეთი არის თანასწორობა ჩვენ ყველა უნდა ვიაროთ ისეთ საზოგადოებისკენ რომ ყველა გახდეთ თანასწორი მიშოვება რა მიზნად რა საიღებ ნებისმიერ ადამიანებს საზოგადოებაში ჩდებიან ადამიანები რომელიც არ გეთანხმება რა ეხა გეუბნება რომ ავი არ მინდა რა ეს შენი სახელმწიფო კაცო ერთ ცხოვრება მაქვს რაღაცა არის კოსმოსში მინდა გავიდე ეგ მაინტერესებს და ანჩენ არაფერ ამაყებს ხო ან რავი ან თანასწორობა არ მაინტერესებს რაღაც ჩემთვის მინდა ვიცხოვრო მოკლედ და თავი გამანებ რა და მაშინდელ სისტემებში როგორც საბჭოთა კავშირში და ნაციტურ გერმანიაში ცხადია ეგეთ ადამიანებს განადგურება ხდებოდა იმიტომ რომ ბზარის შეტანა არ შეიძლება და ნუ განადგურება ამ პირდაპირ ხრედ და ნანსადღაც ასახლებდნენ ნებისმიერ შემთხვევაში საზოგადოების უნდა მოგეცილებინა და ადამიანების ხალხის მტერი ერქვა ხო ხო ხალხის მტერი ჩდებოდა ხო და ინდივიდუალიზმი როგორც პრობლემა ხო? ხო, ინდივიდუალიზმი როგორც პრობლემა, შეიძლება ეგრე შეხედო. განსხვავებით ხართ ლიბერალური იდეოლოგიიდან, რომ კლასიკური ლიბერალიზმი გაგებდა, სადაც რავი შენი ცხოვრება შენია, რაც გინდა ისაკეთე, რაც გინდა ის კონდეს მიზანი, ხო, მანამ სანამ სხვის სიცოცხლეს თავისუფალ საკუთრებას არეხები, რავი, რაც გინდა აკეთე, რა ვიცი რა, ვიცი რა საქმე არის. მაშინდელი სისტემები ეგეთი იყო და ისააკ იდეაში ამასაც აღწელი იქიდან ამოვიდა, ეს არის 48-ში დაწერილი, როგორც მახსოვს, შემოგვიყვება 48, ხო. მაქედან ამოვიდა და რაღაცნაირად აღწერა, სადამდე შეიძლება ეს კიდე მისულიყო და როგორი არის ეს სისტემა და რანაირად ანადგურებს და კაცა ან მაგრა რავი გენი ისეთი რაღაცები აქვს დაჭერილი მაგ დროს ეგეთი რაღაცი დაჭერა არის პროვიდენციალურია მართლაცა წარმოუდგენელი და მართლა შეიძლება აღნიშნე თუნდაც ეს სოციალ პირადი აღარ არსებობს ანუ სულეთ გაშიშვლებული ხო რა თქმა უნდა სული ტოტალური კონტროლი და ჩართული ხო სახში ხო უკვე და ეხა გამახსენე ეხა უბრალოდ მაგ იმის გამინდა რომ ეხლა დღევანდელ ანუ როგორც იცი რა არის სისტემა შეიცვალა ისე რომ სისტემა მიხვდა რომ დემოკრატიის როგორც რაღაც პროცედურების ნაკრების გამოყენება შესაძლებელია იმისათვის რომ იგივე მიზნებს მიაღწიო. საბოლოო ჯამში ესაცაც აღწეს და აქ მათ შორის ეგეც ჩანს. ერთი ამბავია რომ შენ ჯეროდეს რომ რაღაცა ჩვენ ახლა ყველა უნდა წავიდეთ და კომუნისტ უნდა ვაშენებდეთ და რაღაცა დარაზმო ხალხი და ვისაც განსხვავებული აზრი განადგურო და მეორე აქ ჯეროდეს რომ ახლა სტალინის ცხოვრების ბოლომდე ეგ ამოძრავებდა მაგის ხო არავის არ ჯერა ხო? ანუ ხო ანუ საბოლოო ჯამში აქაც ეგრე არის. აქაც ერთ-ერთი კითხვა რომ ეს ამის თავარმის აწუხებს არის ის რომ რატო ხდება ანუ რატო იქცევა ეს სისტემა ესე და საბოლოო ჯამში კი პასუხი არის ის რომ ძალაუფლებას ეგ ახასიათებს ანუ სისტემა უბრალოდ ინარჩუნებს ძალაუფლებას და თავისთავად ეგ არის უკვე ამბავი ამას აღარ ჭირდება კიდე დამატებით რაღაც იდეალების დამატება ზემოთ და რაციონალურია რაციონალურია ხო და ეხანდელი დღევანდელი რეალობა მაგით ოთქი რომ მითი განსხვავდება ამისგან რომ სისტემა მიხვდა რომ ძალაუფლების შენარჩუნება შესაძლებელია იმითის თუ აკონტროლებს უმრავლესობას უმრავლესობას თუ აკონტროლებს უმრავლესობას ზემოთ პროცედურულ თუ გაქვს საკმარისი რესურსი რომ უმრავლესობის ცნობიერებაზე კონდეს ისეთი გავლენა რომ ისინი შენ აიყოლიო და ნაჩენ უცხოებაში ვინც არიან რამდენიშელობა აქვს მან შენ ხარ ძალაუფლებას ინარჩუნებს დღესაც ხო ეგ ხდება ანუ დღეს ჩვენ ქვეყანაში რეალურად ეგ ხდება რომ მასიური პროპაგანდით და დიდი ფინანსური რესურსებით ხდება ძალაუფლების შენარჩუნება სულაც არ არის აუცილებელი ხო მე მომკლან ნუ აქ არის კიდე ერთი ძალიან საინტერესო ინსტრუმენტი რომელიც ორველს რომლის შიფრიც ასე ვთქვა ორველს ძალიან ზუსტად აქ დაჭერილი ეს არის ახალმეტყველება ხო და მე ამას ძალიან საინტერესო დახმაურება მამარდაშვილი რომ და ამბობს ესეთ რამეს რომ და აქ ეხა ვისაც წაკითხული აქვს ყველა მიცის სტრუქტურა ხო სახელმწიფო სტრუქტურა რომ მაგალითად ადამიანებს რო აწამებს იმ სამინისტროს ქვია სიყვარულის სამინისტრო ომის მწარმოებელ სამინისტროს თავის რა ქვია მშვიდობის სამინისტრო და ანუ შეტრიალებული არის ხო შეტრიალებული არის ცნებები და როდესაც ცნებები გაქვს შეტრიალებული ადამიანის შინაგანი შინაგან სტრუქტურაში ადამიანს აღარ შეუძლია ფაქტი
გაიაზროს და პრინციპში ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი ნიშანი ქართული ოცნების პროპაგანდის, ხო, რომ თუ ბევრი ეგეთი პარალელი კი ძალიან ოღონდ მანდატის არის არ არის ტექნოლოგია სიმართლე ყველამ დაი არა არა ორი საკმარის თავარი არიო აგრიო აგრიო და ვთქვათ დაარქვა პირობითად ვამბობ რა, ადამიანებისთვის თვალების დათხრას და დაარქვა ჰუმანური აქტი. ხო, ანუ ცნება შეუცვალო შინაარსი და მეორე უკვე შეუძლებელი ხდება. ხო, მაგრამ შეხო ძალიან ესეთ ორული ზეული მაგალითი მოყავსო, თქვა მილიონობით გამოსული ტირაჟი გაზეთი პრავდა, სიმართლე გულისხმობს აბსოლუტური სიცრუის გავრცელებას მილიონობით ტირაჟი. ცნება არეულია. იგივე არის იმაზეც, ახაც ხო არის არ ეგეთივე, ანუ ნიუსპიკივით არის ეგეთივე, perpetual war არის კიდე მუდმივი ომის მდგომარეობა, ანუ ხალხი მობილიზება ხდება. ხარტა მუდმივი ტრის ხატის გამო, რაც ახლა ქართულ ოცნების შემთხვევაში ეს ბანერებიც და ისეთ ამდენი წელი ახლა ეგ ამბავებ, ჩვენ თუ არ ვიქნებით მაშინაი ვიღაცე მოვლენ და აკაც ხო უინსტონმა არც იცი საერთოდ არსებობს კი ის ოკეანის ტერი აგება. არა ხო, აქ ძალიან საინტერესო არის რომ სისტემის ლოგიკა, ანუ სისტემა ამბობს ესეთ რაღაცას, რომ თუ ცვლიან, მე მგონი ერთ ცვლიან ხო, ჩანაცვლება ხდება, მაგრამ მოდელში ერთი და იგივეა და ძალიან საინტერესო პარალელი არის ეგეც, მაგალითად თუ ღირებულებითად თუ შევხედავთ ხო, აი იგივე გახარია როგორ ამართლებს დღემდე 20 ივნის ამბობს რომ სახელმწიფო ორგანოებზე მიდიოდა შტურმი და აბა რა უნდა მექნა, ანუ რაღაცა არის უფრო მაღალი ღირებულება ვიდრე ადამიანი და ეს მუდმივი მტრის ხატი ამბობს რომ დეჰუმანიზაცია თქვა და ეს არის ხო ზუსტად რომ აი მაგალითად ირაკლი ღარიბაშვილის განცხადება 5 ივლისს ხო მომხდარ მოვლენებზე რომ ხა 95% ეს უნდა და ის ადამიანები შესაბამისად ადამიანებიც აღარ არიან, ანუ დეჰუმანიზაცია ხდება კონკრეტული ჯგუფის, ადამიანი კი არ არის გეია, ანუ ესეც ძალიან ნიშანდობლივი ნიშანია, ბოდიში ხა შემოგეჭერი ისე რა ხო ძალიან საინტერესო საუბრობ ისე და სულ ერთი კომენტარი სახითაც დავამატებდი, ძალიან საინტერესოა გამახსენდა ხლა ვასილი აქსიონოვის ესეთი კეთილგანწყობილი კრიტიკა ორუელის, რაც გულისხმობს ეს, შეგახსენებთ რომ ორუელი მაინც აღწერს თავისუფალი სამყაროდან ტოტალიტარიზმს. აქსიონოვი ესეთ რაღაცას და ში თქვა ადამიანი რომელსაც სამშობლოს კავშირში დაცხოვრები აქვს მან იცის რომ აბსოლუტურად დახუფული სისტემა არ არსებობს, სადღაც თავისუფლება გამოჟონავს. თქვა აქსიონოვი ახსენებს ესე ტრივიალურ მაგალითს, მაგალითად სტალინიზმის დროსაც კი სადღაც ყველაფერი კონტროლებული იყო, იყო ანეკდოტი. სადღაც ანეკდოტში მაინც რაღაცა იქნებოდა, ანუ აბსოლუტური დახუფულობა, ჰერმეტულობა შეუძლებელია. რამდენად აი ეხლა დღეს გვაქვს, აი სად არის ეს ჭანჭიკები, ან ეს ხურელები, საერთოდ შეიძლება რომ დემოკრატიამ თავი გადაირჩინოს? არის ეს რუსეთშიც ხო არის რაღაცნაირად საგარეო და ჩემი არის ის ხო აქ ხა ამ ქვეყანაში დაჩენილი და გამოხატის ხო სიტყვის არის, ანუ ალბათ თავარი ინსტრუმენტი რომელიც ხა ჩვენ გვაქვს შეჩენილი საბოლოო ჯამში როშია და რო ტოტალიტარული სისტემა ჩვენ რაც გვაკრიტიკ შეიძლება საიდან შეიძლება მე ესე უყურე საიდან შეიძლება გაარღვიო საბოლოო ჯამში ეგ არის სიტყვის და გამოხატის თავისო რომელიც ჯერ კიდე გვაქვს და მე რასაც უკვირდები ბოლო წლების განმავლობაში მთავარი დარტყმა სწორედ მაგაზე მოდის ცდელობები არის ვერ შეზღუდეს მაგრამ სუ არის ხომ რომ რაღაცა მაგალითად რაღაც არის ევროპაში ჰეით სპიჩი აკრძალულია და მოდი ჩვენც რაღაცა რეგულაციები შემოიღოთ საპატრიარქო რეგულატორი თითქოს რელიგიური გზნობები შეურაცხყოფა არ შეიძლება და ამიტომ შევზღუდოთ არის რაღაცა ცილის წამება ჩვენთან რატო არ არის კრიმინალიზებული უნდა იყოს ცილის წამება კრიმინალიზებული და სუ არის ხომ შეტევა, ანუ მე ვარ არა ევროპული ამ და ამერიკული სტანდარტის მომხრე, ანუ მართლა სიტყვა გამოხატვისაც სიტყვა თავისუფლების სული ისა მაგ ანუ ბოლომდე თავისუფლების მომხრე ვარ და ნებისმიერ მან ძალიან მეშინია სახელმწიფო შემოსვლის, იმიტომ როგორც კი შემოდის და როგორც კი იწყებს რაღაცის რეგულირებას ესეთ ქვეყანაში განსაკუთრებით როგორც ჩვენ სადაც სასამართლო არ არსებობს და მართლა მოსამართლე არ დაждდება და არ გაარჩევს მე მართლაც ამ ტყუანს ძალიან საშიში ბერკეტს უგდებს სახელმწიფოს რომ შემოიწეს. ჩვენ რაც გვაქვს დარჩენილი მგონია რომ ეგ არის, ანუ თუ მე გვაქვს ხა ქართველებს არის ის რომ დღესაც შეიძლება გამოხვიდე და რავი აგინო ყოველას უმისამართოთ აქეთი კი და ეგ არის ძალიან დიდი ინსტრუმენტი რომელიც შეჩენილი გვაქვს რა. მაგიტომაც გონია რომ ბოლო წლების განმავლობაში ყველაზე მთავარი შეტევა მაგაზე მოდი. რეგულარულად თანო არის საპატრიარქო მაგთემას წევს ყოველ წელიწადში ერთხელ ხან პატრიოტ ალიანსის სახით ხან ოცნებიდან ვიღაცები თქვა ხა. მაგრამ სუ არის ხოლმე. ხა პოლიტიკანებმაც რაღაცა დემაგოგპოპულისტებმა ხო. იცი არ იმათეს აინტერ იცი არ იმათეს აინტერესებს და ამიტომ აშღერებენ ხოლმე ამათ. იცი არ ამით შეიძლება გაუგორო საპატრიარქოს რომ თუ მაგას იტყვი რომ ხა რაღაცა შეურაცხყოფა აუგზალოთ სოციალურ ქსელებში და რელიგიური გზნობები შეურაცხყოფა აუგზალოთ და რაღაცა პროპაგანდა აუგზალოთ და ასე შემდეგ. და აი ხა ირანის და რუსეთის მაგალითზე შეგიძლია დაამარტივოთ, აი როგორია კულტურულ რაღაც გამოსათავისუფლებელ ადგილს რო გააჩენს ხოლმე, ხო? არის შემთხვევა, როდესაც აფინანსებს ანტისისტემა კინოს, ხო, ფილმს და აი ხა ირანში კატასტროფა ამბები იწერება ერთი სხრო და მეორე სხრო წელი არ გავარო კანის კინოფესტივალზე არ ჩამოვიდეს ფილმი, მათ შორის შინაპატიმრობაში მყოფი იმის, ხო? იმიტომ რომ ის ზუსტად ხდება ალბათ რომ ზვაგინცევს და ასგარფარ
არადის ნამდვილად არ შეუძლიათ შეარყიონ ის სისტემა. ნუ როგორც საბჭოთა სისტემის მაგასაც ზუსტად გასტროლებზეც წახვა, კონცერტიც იქნება, მაგრამ ნუ იზოლაციონიზმის პოლიტიკა ეგ არის. სხვათაშორის ძალიან საინტერესო გამოცდილება გაქვს შენ ჩვენ სისტემასთან დაჭერის და ბევრჯერ დაგაპატიმრეს, ხო? აი უცნაურ ალბათ. ხო, უცნაურ მეთოდს იყენებენ ხოლმე ჩემი აზრით მანდაც. მაკრობენ, ან ცოტა ხანი მაკრობენ ხოლმე, ერთ სუტკიან ისინი მაქვს ხოლმე. ერთი სუტკით გამაკრობენ, რომ რაღაცა პროცესი თუ არის, იმ პროცესს ჩაომაცილონ და მეორე დილით მიშობენ ხოლმე. ნუ ტელეგრამზე რაღაცას მელაპარაკები, უბრალოდ მე ველაპარაკები ხოლმე ტელეგრამზე რაღაცა. მეც ხონდა ერთხელ 5 საათიანი გამოცდილება. აი იგი მაგ ანუ ეგეც აჩვენებს ინანდეში, ეგ აჩვენებს ეს სისტემა როგორი ერთიანი და შეკრული არის მართლა ჩვეულებრივი საბჭოთა, აუ არაფერი არ შეცვლილა რეალურად. გარდა იმისა რომ რაღაცა შე ფორმები გამოუცვალეთ ამ ხალხს ჭავაცვით, რაღაცა შეიძლება ესე ურთიერთობაში უფრო ძილობიანები არიან და რაღაცა დანარჩენ სისტემა უბრალოდ იგივე არის, ანუ ეს შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურა და სასამართლო აა ვაი ერთი ამბავია რა. ანუ მე ხა რაღაც ამ 7 თუ 8 დაჭერეთ, ყველა ჯერზე ტყილა ვარ დაჭერილი. ან მართლა ტყილა ვარ დაჭერილი, გარდა იმ შემთხვევებისა, როცა მე თვითონ საჯაროდ ვიზახთი, რომ ამ კანონს პრინციპულად ვარღო, იმიტომ რომ ჩემი ეს უსამართლო კანონია, მაგრამ ანუ ამ 7 8 დაჭერიდან მინიმუმ 9 ჯერში ვარ, 5 ჯერაც ალბათ დაჭერილი ვარ პოლიციელების გინებისთვის და ხულიგნობისთვის. კი, მათ შორის ერთხელ მახსოვს, რომ პირდაპირ ეთერში მოგიპარეს და მართლა პირდაპირ ეთერში უყურებდი და ხო და მანდაც მე იგივე დაგა გარშემო და ამ არაფერი ეგეთი არ მიქნება. რა აზრია რა სისტემა მუშაობს ეგრე რომ აი მაგაში ძალიან გავს სასამართლოში მიყავხართ და მოდის მე და პროკურატურის წარმომადგენელი შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი და მოსამართლეს ეუბნება რომ ამან ყოველას გვაგინა და შენ მე ის მაგათ ყოფილი ქონია შემთხვევები ორჯერ როცა ლაივ ჩანაწერი რამდენიმე ტელეფონით გადაღებული მიმიტანია სასამართლოში და ჩაურთია და უყურებია და არაფერს არ ვიგინები, არ ჭუბობ, არ ხულიგნობ, მაგრამ იმას არაფერს აზრი არ აქვს, იმიტომ რომ პოლიციელმა თუ თქვა თან 5-5 თუ მოვიდნენ 5-მა თუ თქვა რომ ისი მარტო რა ის არის ფუძე? დამთავრებული ამბავია რა. აუ ისინი რა პოლიციელი რა არგუმენტი ის არის. მორჩა ხო? იქ რა ჩანს მაგას მნიშვნელობა რა? სხვა მტკიცებულობას რა მითა მნიშვნელობა არა. გეუბნება რომ სიო რადგან პოლიციელი იძახის ეგ არის სიმართლე და მორჩა რა. და თუ ვერაფერს ვერ შევე მან ხარ ჯერ ხო ჯერ უსუსურად გზნობ თავს ნერვები გაწყდება რომ მართლა გინება გინდება მე იმიტომ რომ ადამიანი ან პოლიციელი რომელთან ერთად შევა მართლა ღამე კონდეს გატარებული მთელი ღამე ელაპარაკებოდი რაღაცას და ჩვეულებრივი ადამიანია რა ეხა 8 საათი როზი ხარ ღამე ხო მე გადადიხარ და რა ვიცი ყოფით რაღაცებზე ლაპარაკობ პროუტ კრედიტი ის ჩოლებრივი ადამიანი მაგრამ აი ბზანებას რო იღებს მოდის იქ და მეტრა ნახევარში გიდგა შენგან და ყובას ზღაპარს შენზე რო როგორ აგინე როგორ ესქენ როგორ ისქენი და წყობიდან გამოყახვარ მართლა მაგრამ ვერაფერს ვერ უშვები მაგის გამო იმიტომ რომ ზუსტად იცი რომ მოსამართლე მაინც იმისკენ იქნება რა ეს მომენტი და არ ქონია რომ თვალებში უყურებ და ხვდები რომ სწვენია კი როგორ იცი როგორ რაღაც მაგათ მქონია პირველ იმაზე საბურთალოზე რო დაგვიჭირეს ა 7 თუ 8 მოწმე მოიყვანეს პოლიციელები და ყვებოდნენ ზღაპარს რომ რაღაცა მკერდი შევანგრიეთ პოლიციის შენობა და ორ სართულზე დარბოდეთ დედას ვაგი. აი იქ ვიყავი მე ფიზიკურადაც. პოლიციის აგიჟეთი რაღაცა კონსტიტუციას აგინესო და აი რაღაც ის არანორმალურ რაღაცებს იძახდნენ და ამ 7 ადამიანი რა აგიდეს. ატყობ რა, ანუ ატყობ პოლიციელებს რომლებიც დიდი ხანია სისტემაში მუშაობენ და ამას აკეთებენ ისე ცივსისხლიანად რომ აი რა პრობლემა არ აქვს რა და ატყობ იმიტომ იქ იყო ერთი რომელიც კანკალებდა ან პირველადან შევა მეორედ უწევდა ტყუილის ლაპარაკი და ვერ ლაპარაკობდა კანკალებდა ისე რომ ავდექი და მოსამართლეს უთხარი რომ ნუაწამებ მეთქი ამ ადამიანს გაუშვით მეთქი და მე მომცეს ისა საყვედური გამომიცხადა შენიშნა მომცა სასამართლომ რომ წესერად მოიქეცე რაღაცა ნარჩენი ადამიანობისა ამ პოლიციის ახალი გონია რომ ახალი იყო ხო მაგრამ ორჯერ სამჯერ ხუჯერ ათჯერ უიზამ მე რა ჩვეულებრივი ის არის რა დისკრიფშენის ნაწილი სამსახურში გევალება რომ სასამართლოში მიხვდე ტყუილები ლაპარაკო და დადიან და ამბობენ რა აღარ აქვს პრობლემა ოღონდ იმათ რაღაც პონჩი მე აი ამის სისტემა აჯერებს რომ ისინი სიკეთეს ემსახურებიან და ამ სიკეთის სამსახურში მოსულა ეგეთი რაღაც კეთება რამე სინდისის კეჟნა კი აღარ აქვს თვლიან რომ კარგ საქმეს აკეთებენ ჯერათ მართლა ხო ნუ ტოტალიტარული წარსულის გამოცდილებაა ეხლა რომ კი ეგ არის მაინც აი რა რჩება სულ ესე ვამბობთ ეხლა რასაც საუბრობთ თან ხო რომ ტოტალიტარიზმი ძალიან კომფორტულად მოირგო დემოკრატიაც მათ შორის რომ ფეისბუქი სივრცე რომელიც თავის დროზე გულისხმობდა იმას რომ რაღაცნაირად გახსნილობა ადამიანის უფლებები რაღაცა ისიც სათავისოდ სათავისოდ გამოიყენო ხო ხა ბანალური აი რა რჩება მაგრამ ორულიც ამას ამობს ხო თუ ყოველ ჯერზე არ იქნება ამის ფხილება და ტოტალიტარებთან დაპირისპირება საბრალოდ ყველგან შეიძლება გამოიმარჯოს ხო მათ შორის შეიძლება ისეთ ქვეყნები
ქვეყნებში, სადაც ძალიან განსხვავებული ტრადიცია არსებობს, ხო, დემოკრატიის და თავისუფლების. აი, რა გვჩება, ხო? აი, ფაქტია, რომ ეხლა სტუმარიც ისეთ იყოს, რომელიც მუდმივად ტონუსში არ ჩერდება, მაგრამ აი, მაინც რომ გავამთლიანოთ, რა რაღა. შემეთ ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი არის საბოლოო ჯამში სიმართლის ლაპარაკი და რაღაც გამბედაობა, რომ არ შეგეშინდეს რაღაც ამ მონსტრის და ილაპარაკოს სიმართლე, იმიტომ საბოლოო ჯამში სიმართლე ანგრევს ამ სისტემას. და მთელი ამ სისტემის მთელი რაღაც მოქმედების რაღაც ერთ-ერთი მოდუს ოპერანდის ეგ არის, რომ სიმართლეები გაანადგუროს და ჩაახშოს და ალტერნატიული სიმართლეები დახატოს და ამიტომ მაგას რასაც უპირისპირებ არის, რომ ისიც გჯერა, რომ მართლა სიმართლე, იმიტომ სიმართლეს ხა ძალიან ფილოსოფიურიც არის, მაგრამ კონკრეტულ დროის მომენტში შენ ხარ არსებული ინფორმაციიდან გამომდინარე, რაც ფიქრობ, რომ არის სიმართლე, რომ ის ილაპარაკო და არ შეგეშინდეს, რაც თავარია, ეგ არის ამბავი. და მეორე არის, რომ ეგეთი რამე თავიდან რომ აიცილო, საუკეთესო რაც მოუფიქრებია კაცობრიობას არის ძალაუფლების დანაწილება. ანუ ისე უნდა დაშალო ძალაუფლება, რომ არასოდეს არ მოხდეს იმისი კონცენტრება ერთ ხელში. მაგის ერთადერთი მექანიზმი, რაც ასევე კაცობრიობას მოუფიქრებია, არის კარგი კონსტიტუციის შექმნა, რომელიც ძალაუფლებას კარგად ანაწილებს, არამხოლოდ რაღაცა ჰორიზონტალურად, რაღაცა სამი შტო, რომელიც ყველა მიცის, ამეთ ვერტიკალურადაც, რომ ცენტს ცოტა პატარა უფლებები ქონდეს, მე ქვედა დონეზე და ადგილობრივი თანამშრომლობას ქონდეს ყველაზე მეტი უფლებები. ეს გაძლევს საშუალებას, რომ ვერც ერთ წამ სისტემაში, ვერც ერთ წერტილში ვიღაცამ ვერ ჩაიგდოს ეს ძალაუფლება, რომ ეს მონსტრი მოხოდოს. ჩვენთან პრობლემა ის არის, რომ ჩვენ მეკვიდრობით გვერგო ეს საბჭოთა დიდი მონსტრი და გააზრებული დღემდე არ აგვაქვს სინამდვილეში სადარი პრობლემა და გგონია რომ რაღაცა თუნდაც კონსტიტუციაში კარგად თუ ჩავწეთ რომ ადამიანის უფლებები რაღაც ადამიანს აქვს ამის უფლება. ხო, დეკლარატიულ დონეზეა. ხო, რაც საბჭოთა კავშირშიც ქონდა ფანტასტიკურად გაწერილი ადამიანის უფლებების ისა, ხო. არა, ეგეთი ადამიანის უფლებები გაწერილი კონსტიტუციაში, აი, ყველა ქვეყანას კარგად აქვს. რუსეთსაც აქვს. მათ შორის აბსტრაქცია. კი, რა თქმა უნდა, მე მაგას ცნობილის მოსამართლე იყო ამერიკელი, ის იძახდა ხოლმე, გარდაიცვალა სკალე, ის იძახდა ხოლმე, რომ ამერიკის ის რო ამერიკა არის ამერიკა და არის ეგეთი ქვეყანა და მათ შორის გახდა ეგეთი წარმატებული და ეგეთი ძლიერია და მათ შორის რაღაც თავისუფლების კონძულა და შემდეგ, ეს იმის გამო კი არა, რომ ვიღაცამ ფურცელზე უდესღაც კარგად ჩამოწერა რომელი არის ადამიანის უფლებები და მე ის დავიცავე. ამიტომ იმის გამო რა თავის ძოზე დაფუძნებელი მომება, ისეთი კონსტიტუცია დაწერეს და ძალაუფლება ისე დაშალეს, ისე გადაანაწილეს, რომ ამ სისტემამ გაუძლო უკვე რამდენი საუკუნე, ორ საუკუნეა და ვერასოდეს ვერავინ ვერ შეძლო ხედავთ იმის რომ კონდათ, მაგრამ ანუ ეს კი არ არის ხო მართლა, რომ ამერიკელები ჩვენზე ჭკვიანები არიან და სუ ფანტასტიკურ პრეზიდენტებს ირჩევენ. რა ხდება? ანუ სრულების მეტი რა ყოლიათ და ისეთები წყოლიათ, რომელსაც ძალიან დუნდა და ძალაუფლების ხელში ჩაგდება. მაგრამ ვერ შეძლეს. მაგერ ჩვენ დაშლილი აქვთ ეგრე. ტრამპის ადმინისტრაცია, რომელიც მისწრაფა ერთ პიროვნულობას ვერ დაუშვებს. ხო. მათ შორის კაპიტოლიუმში შევარდნა. კი, კი, კი. ხო, აიგა, რავი, სხვა გამოსავალი მე არის, ანუ გამოსავალი საბოლჯენში სიმართლე აპარაგენ გონია და მათ შორის გააზრებია, გააზრება პრობლემის, რატო გჭირს რაღაცები და გჭირს და აქედან გამოსავალი რაში არის ფუნდამენტურად და დანარჩენი ანუ მაგ სისტემას თუ ააწყობთ მე რავენი ხარ იდეოლოგიური თვალსაჩინების მე რაღაცა შეიძლება იკამათო. მეც ეხლაც დღევანდელ რეალობაშიც მაგის ახსნა მიწევს, რომ ხა ჩემი მხარდამჭერები ვინც არიან, ჩვენ კლასიკური ლიბერალები და ძალიან კონკრეტული რაღაცების გჯერა რა, მაგრამ დღევანდელ რეალობაში ეხლა ვიკამათო იმაზე რაღაც არ ვიცი, საშემოსავლო გადასაღადი უნდა იყოს თუ არ უნდა იყოს, ან უნდა იყოს, უნდა იყოს რაღაცა, ხო. აი, მოცემულობა გაქვს ეგეთი, რომ ჯერ რაღაცა ფუნდამენტურ თამაშის წესებზე ვართ ამ ქვეყანაში სათანხმებელი, რომ რაღაცა არ ვიცი, ქუჩაში არ შეიძლება ჟურნალისტებს და ოპერატორებს თავპირს დაალეწავდე რა. ანუ ეგეთ რაღაცებზე ვართ სათანხმებელი, რომ რაღაცა ფუნდამენტზე შეთანხმდე. მაგის მერე მათ შორის რომ რაღაცა ხელისუფლება უნდა ირჩეოდეს არჩევნებით. სუსი არ უნდა მართავდეს ქვეყანას. ანუ ეგეთ რაღაცებზე შეთანხმდები და მაგას დავალაგებ და სათამაშო ველი გვექნება ისეთი რაღაც თანასწორ მდგომარეობაში ვიქნები და საგიჟეთში არ ვიქნებით, მერე ბაზარი არის, მერე დავждდე და ვიკამათ. რო როდესაც დაბრუნდება პოლიტიკა სივრცეში. მე ჩემე გაცილებით კომფორტულად გძნობ თავს, როცა ვკამათობ გადასახადებზე და რეგულაციებზე და რა ვიცი, ეგ არის ჩემი ისა რა, მაგაზე მაგ ბევრი ცხოვრების წლები დახარჯული, რომ ეგ რაღაცები მაგაში გავკვირდა, მე გამეგო ჩემი რა არის სწორი, რა არის არასწორი, ვიდრე რაღაცა სუსზე და ეგეთ რაღაცებზე, მაგრამ მიწევს ახალ აპარაკი ფუნდამენტურ რაღაც ბეისიკ რაღაცებზე, იმიტომ რომ რა ვიცი, ეგეთ ქვეყანა გავიჩნდეთ რა. ну 84-ისკენ წავედით, ხო რა? 84-ის. კი, ანუ ბევრი თვალსაჩინო მანდვართ, ანუ მართლა რომ აიღო ამ წიგში, ხა ჩვენ რამდენიმე რაღაც ჩამოთვალეთ, მაგრამ ეს newspeak-ის თემა იქნება თუ რაღაცა წარსულის იმის ისტორიის გადაწერის თუ ეს მუდმივი ომის თუ აი ბევრი თემა რაც არ უნდა იყოს, ყველაფერს დაინახო მართლა, ანუ შეიძლება არა ესეთი სრულყოფილი სახით როგორც აქ არის მოცემული, მაგრამ ყველა ელემენტს დაიჭერ დღევანდელ ჩვენ რეალობაში, ან დღევანდელ რუსეთის რეალობაში დაინახო, რომ მართლა ეგრე არის. და ერთადერთი რაც მე ვთქვი თავ
თავიდან განსხვავება ეგ არის, რომ უბრალოდ სისტემა მიხვდა, რომ არ არის აუცილებელი განსხვავებული აზრის განადგურება ყოველ ჯერზე, რომ ხოცო ყველა არ არის აუცილებელი, შეგიძლია დაუშვა რაღაცა დონე, თავარია შენ კონდეს საკმარისი რესურსი მისაც, რომ შენმა პროპაგანდამ საკმარისი რაოდენობის ადამიანები დაარწმუნოს, რომ შენ გამოყვნენ და თუ ამას ახერხებ, დემოკრატია გაძლევს მაგის საშუალებას, რომ ძალაუფლება ინარჩუნო. აი ეგეც სისტემა. თვითონ ამბობდა ხო, რომ ერთ-ერთი შეიძლება არასდროს, მაგრამ რაღაც მსგავსი შეიძლება მოხდეს და ბოლოს მე მახსოვს, რომ ჩანაწერი არსებობს სავატყოფოდან წერდა, რომ არ დაუშვათ, რომ ეს მოხდესო და ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო. მადლობა თქვენს. მოგესალმებით, საინტერესო იყო ნამდვილად. კი ბატონო, ამოგვეწურა დრო. მე ყოველთვის მიხარია შენი ნახვა და განსაკუთრებით გადაცემაში. ასე რომ წავიკითხოთ ორმელი, გადავიკითხოთ. გადავიკითხოთ კიდევ ერთხელ. ამოვიკითხავ ნევანდობაზე. ამს მე გამახსენდა, რომ ეს იმდენად მნიშვნელოვანი ფუნდამენტური ციგნი ყო, როდესაც მაკმა პირველი პროდუქტი წარადგინა ზუსტად 1984 წელს, მათი სლოგანი იყო, რომ ჩვენ არასოდეს დაუშვებთ, რომ 1984-ში დადგეს 1984 და ფილმი დაგქონდათ მშობული ეს. აი ჩვენ რეალობასაც რო ჩამოცილდე და ისე რომ შეხედო ზოგადად, ეგ არის მუდმივი დაპირისპირება ის თემა არის, სადამდე შეიძლება სახელმწიფო შემოდიოდეს ადამიანის ცხოვრებაში, მათ შორის რაღაც უშიშროების უსაფრთხოების საკითხებიდან გამომდინარე, მათ შორის ამერიკაში ამაზე სუარი დებატები და ევროპის ბევრ ქვეყანაშიც და სად გადის მან ზღვარი და მათ შორის 21 საუკუნეში ინფორმაციული ტექნოლოგიების განვითარების თვალსაზრისით ეგ გამოწვევები არის გაზრდილი და დღესაც იქ არის, ანუ არის ხალხი, რომელიც ხარს უჭერს, მათ შორის აი მსხვილი კომპანიების ისინი ფლობელები, ვინც ხარს უჭერს იმას, რომ სახელმწიფოს კონდეს რაღაცა ბერკეტები რომ უნდა შემოუშვა, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში რაღაცა ძალიან საშიშრიალობა დაგვიდგება. არის ხალხი, რომელსაც მეც მივაკუთებ ჩემ თავს, რომელიც ამბობს, რომ მიუხედავად ამ ციფრული ტექნოლოგიების განვითარებისა, კი სახელმწიფოსაც უფრო მეტი ბერკეტი აქვს, რომ შენ ცხოვრებაში შემოვიდეს, მაგრამ თითოეულ ადამიანებსაც ეს გვაძლევს საშუალებას უფრო მეტად დავიცვათ საკუთარი თავი სახელმწიფო შემოჭრისგანაც. მაგრამ ნუ ისეთ მუდმივი კამათის თემაა ახლა. კი, ძალიან დიდი მადლობა, დიდი. და წარმატებები არჩევნებზე. წარმატებები არჩევნებზე და მაყურებელს შევახსენებ, რომ უკვე შემდეგ შაბათს უკვე არის 2 ოქტომბერი, ჩვენი ალბათ პასუხისმგებლობის გამოცდის დღე პირველ რიგში შეიძლება ასე ითქვას, ასე რომ გადავიკითხოთ ორველი და ვიგრძნოთ ეს პასუხისმგებლობა. ნახვამდის, მადლობა რომ გიყურეთ. დიდი მადლობა. მომავალ შეხვედრაზე.